ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და სახელმწიფო უსაფრთხოების აკადემიას შორის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი რექტორებმა მოაწერეს. თანამშრომლობა მიზნად ისახავს სამართლის სკოლის სტუდენტთა პროფესიული განვითარების ხელშეწყობას, ერთობლივ საგანმანათლებლო და სამეცნიერო აქტივობებს. აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში ორი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება განახორციელებს მნიშვნელოვან პარტნიორულ ურთიერთობებს, რომელიც მიზნად ისახავს საერთო კვლევების, სამეცნიერო ხასიათის ღონისძიებების, კონფერენციების, სამუშაო შეხვედრების ჩატარებას, რაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს სტუდენტების, დაინტერესებული პირების, უსაფრთხოების სამსახურის სისტემის თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლებას. შეთანხმების ჩარჩო მოიცავს სტუდენტურ სტაჟირებებს, ასევე ერთობლივ სამეცნიერო კვლევებს სამართლისა და უსაფრთხოების მიმართულებით და ასევე ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ულტრათანამედროვე ინფრასტრუქტურისა და სპეციალიზებული სივრცეების, როგორც არის საგამოცდო ცენტრები და კომპიუტერული ლაბორატორიები აკადემიის სატრენინგო მიზნებისთვის გამოყენებას.